Rezo Çıxıydzi sağamı Potşi kino rejissorma Kartuli Osnabiz majoritari deputatı biz kandidatis Eka Beseliyas mxardamcari sağamı Valeri Angulyan sağılubiz dramatul teatrşi muacqo. Sağamı sazogado biz xoades xos peros zarmu madgane biyasebe kino rejissori studenta biz esrabotnen. Rejissorma senaze poten da kavşire buli sakutari istoriye be gayıksana da sakartolu şiarse bulu zeyna sarçomno garemoza isa ubra. Ძალიან მნიშვნელოვანია, ღირებულია, ფასეულია და განსაკუთრებულია, როდესაც რეზო ჩხეიძე ქართული ოცნების მხარდასაჭერად და ჩემს მხარდასაჭერად ჩამოდის სპეციალურად ფოთში და ხვდება ფოთის მოსახლეობას, ფოთელებს. ეს ეთყობა კიდევაც დღეს დარბაზს და იმ ადამიანებს, რომლებიც დღეს მოვიდნენ ამ შეხვედრას, სამწუხაროდ დარბაზმა ვერ დაიტია ყველა ეს ადამიანი, ვისაც სურვილი ჰქონდა ამ შეხვედრას დასწრებოდა. ქართული ოცნება მოდის ქართული ხალხისათვის. Ძალიან საინტერესო წინადადებები სოციალურ სფეროში, კულტურის სფეროში, ჯანმრთელობის დაცვის სფეროში, ყველაფერში, რაც ქართველი ადამიანის ცხოვრებაში ადგენს და ფიქრობ, რომ უეჭველად ივანიშვილი, ბიძინა ივანიშვილი თავის დათქმულ მას საზღვრებს, ესე იგი ამდენი მილიონი, ამას ამდენი, არათუ შეასრულებს, მეცაც გააკეთებს.